Kazakhstan marshtan დაკავშირებით, რომელიც დაგეგმილი აქვს ქართულმა სოლიოფიტე თემთან დაკავშირებით. რას გიგმავთ პროგრამულად, რატო გიგმავთ და რა შეგეხსენებოდით? პირველ რიგში მინდა განვაცხადო, რომ მე დავბრუნდი, ეხლა ვრუნდები ქალაქ თბილისის მერიიდან, სადაც ქართულმა მარშმა შეიტანა განაცხადი, რომლის მიხედვითაც 2019 წლის 14 ივნისიდან 30 ივნისამდე თბილისის ყველა ცენტრალური გამზირი იქნება დაკავებული ქართული მარშის მიერ, ანუ ქართული მარში გამართავს აქციებს ცენტრალურ მაგისტრალზე. ჩვენ ეს გადაწყვეტილება მივიღეთ მას შემდგომ, რაც გავრცელდა ინფორმაცია, ოფიციალური ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ მამათმავლები გეგმავენ ეგრეთ წოდებული გეი მარშის ჩატარებას გეი პრაიდის კვირეულის ფარგლებში ერთ-ერთ დღეს 15-დან თუ არ ვცდები 23 ივნისამდე აი ამ შუალედში მათ ჰქონდათ იმის ილუზია, რომ ჩვენ მიმართავდით რაღაც ალადობრივ მეთოდებს, ხალხს გამოვიყვანეთ ქუჩაში, მათ დავასევდით, იქ იქნებოდა კონფლიქტების ჩახლა შემოხლა. არა, ჩვენ წავედით ჩვეულებრივად სამართლებრივი გზით და დღეს შემიძლია გითხრათ დარწმუნებით, რომ არც რუსთაველის გამზირზე და არც სხვა ცენტრალურ გამზირებზე არანაირი კანონიერი საფუძველი და უფლება მამათმავლებს არ ექნებათ იმისა, რომ ჩაატარონ ეგრეთ წოდებული ღირსების გეი მარში. ეს რაც შეეხება ჩვენს გადაწყვეტილებას და თუ კი ისინი მაინც უკვე თავად დაარღვევენ კანონს და იმ დღეებში, ივნისის იმ დღეებში, იმ ერთი კვირის შუალედში, მაინც გამართავენ ამ დემონსტრაციას და წამოვლენ იქ, სადაც ჩვენ ვიქნებით და სამართალდამცავები მათ მოუშვებენ ჩვენამდე, ჩვენ რა თქმა უნდა, მათ არ მივცემთ კანონის დარღვევის საშუალებას და ძალადობის საშუალებას. ანუ ამ შემთხვევაში ისინი იქნებიან მოძალადეები, რომლებიც წამოვლენ მშვიდობიანი მანიფესტანტების წინააღმდეგ. მეორე მხრივ მინდა აღვნიშნო, რომ ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით, რომელიც მე მომაწოდეს სახელმწიფო წყაროებიდან და თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ქართული ოცნება გაყოფილი არის ბოლშევიკებად და მენშევიკებად, შეიძლება ესე ითქვას და ისინი ებრძვიან ერთმანეთს და ხშირ შემთხვევაში ერთმანეთზე ინფორმაციებს გვაწოდებენ ოპოზიციის წარმომადგენლებს. ეს პროცესი, ეს ეგრეთ წოდებული გეი პრაიდი და გეი აღლუმი არის ანგაჟირებული, ანუ დაკვეთილი არის სახელმწიფო ძალის მიერ, რათა გადაფარული იქნას ის პრობლემები, ის რეალური პრობლემები ქვეყანაში, რომელი რეალური პრობლემები ქვეყანაში არსებობს. ეს არის პირველ რიგში სახელმწიფო კრიზისი, მართლ პარტიაში კრიზისი, მოსამართლებთან დაკავშირებით პრობლემები, საბანკო სფეროსთან დაკავშირებული პრობლემები, ეკონომიკური პრობლემები და სოციალური და უამრავი სხვა პრობლემა, რომელიც ქვეყანაში არის დაგროვებული. ჩვენ დავაკვირდით სხვათა შორის ამას და ეს არის ქართული ოცნების ხელისუფლების მიღებული პრაქტიკა, როგორც კი მათ სერიოზული პოლიტიკური საფრთხე შეექმნებათ, იმავე წუთში წინა პლანზე წამოიწევს ხოლმე ან გეი აღლუმის თემა, ან სკოლებში რაღაც სექსუალური განათლების შეტანის თემა, ან სხვა ისეთი სენსიტიური საკითხი, რომელიც ხშირ შემთხვევაში ფარავს ყველა საკითხს და პირველ პლანზე გამოდის, ხოლო ამ პერიოდში ხელისუფლება ძალზე დადვილად ახდენს თავისი შაუბნელი საქმეების გაკეთებას. და მესამე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის და რაც ყველაზე მთავარი არის. მე მინდა საქვეყნოდ განვაცხადო ერთი რამ, რომ ქართული მარში არც უმცირესობის წარმომადგენლებს, არც ნებისმიერი სხვა აზრით მქონე ადამიანებს არასოდეს არ აუგზავნავს არც დარბაზში შეკრებას, არც კონფერენციას, არც გარკვეულ ღონისძიებას, არც არსებობას და არც არაფერს. პირიქით ჩვენ ვართ, რომ ქვეყანაში ყველა განვითარდეს თანასწორ უფლებიანად, მაგრამ არასოდეს ჩვენ არ დაუშვებთ, რომ თბილისის ცენტრალურ გამზირზე, ამ შემთხვევაში საუბარი მაქვს რუსთაველის გამზირზე, სადაც არის
ქაშვეთის ეკლესია, სადაც არის იუნკრების საფლავები, სადაც არის ბევრი წმინდა ადგილი, გაიმართოს ეგრეთ წოდებული გეი აღლუმი. ამ შემთხვევაში მათ ღირსების გეი მარში უწოდეს. ეს ამის ცდელობა არის თითქმის ყოველ წელს. განსაკუთრებით ბოლო 5 წლის განმავლობაში. ჯერ 17 მაისი აქვს ამოჩემებული თარიღი, ეხლა შეცვალეს ეს თარიღები. ყოველ წელს მიდის შეტევა, რომ გაიმართოს ეს გეი აღლუმი. იქ სადაც ქართული შეიარაღებული ჯარები, ძალები ატარებენ აღლუმს. იქ სადაც ჩვენი გმირი ჯარისკაცები ატარებენ აღლუმს, არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებთ, რომ წაბილწოს ეს ადგილი იმ გარყვნილმა მამათმავლებმა, რომელი გარყვნილი მამათმავლებიც ხშირ შემთხვევაში გვევლინებიან უცხო ქვეყნების და ჩემთა სამწუხაროდ გარკვეული პოლიტიკური ძალების ნების აღსრულებლებად. ეს არის გამორიცხული, მე შემიძლია საქვეყნოდ განვაცხადო, ეხლა ჩვენ გადავდგით სამართლებრივი ნაბიჯები და დიდი იმედი მაქვს, რომ ამ სამართლებრივი ნაბიჯებით ეს გეი მარში აღარ გაიმართება, მაგრამ მე პირადად განვაცხადე და კიდევ ერთხელ განვაცხადე. პირადად მე ალექსანდრე ბრეგაძე არ ვემორჩილები ანტიდისკრიმინაციულ კანონს. მე როგორც მოქალაქეს მაქვს უფლება, რომ არ დავემორჩილო იმას, რასაც მე ვთვლი, ჩემი მორალის, ჩემი ზნეობის და ჩემი ღირსების შეურაცხყოფად, მე არ ვემორჩილები ანტიდისკრიმინაციულ კანონს და ყველა ადამიანს მოუწოდებ, რომ მშვიდობიანი ფორმებით დაუმორჩილებლობა გამოუცხადოს ანტიეკლესიურ, ანტიზნეობრივ, ანტიმართლმადიდებლურ და ანტიმორალურ კანონებს, რომელიც მიღებული იქნება საქართველოს ხელისუფლების, საქართველოს პარლამენტის მიერ. რადგანაც არც ეს პარლამენტი და არც საქართველოს ხელისუფლება არანაირად არ წარმოადგენს ქართველი ერის ნების გამოხატულებას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენს გვამებზე მოუწევთ გადავლა და ისე ჩატარება ამ სიბილწის ზეიმისა, რომელიც სიბილწის ზეიმიც დაგეგმილი არის ჩვენს დედაქალაქში. თქვენ განაცხადეთ, ეხლა მერიას მიმართეთ. ნებართვას ითხოვთ თუ რა შინაარსის განაცხადი შეიტანეთ მერიაში? ნებართვა კანონმდებლობით ჩვენ არ გვჭირდება პოლიტიკური ან საზოგადოებრივი ორგანიზაცია ან საზოგადოებრივი ჯგუფი, თუ კი შეიტანს შეტყობინებას მერიაში, მას ამის შემდგომ მერია უკვე ვალდებული არის კონსტიტუციის მიხედვით, რომ უზრუნველყოფს იმ ღონისძიებების ჩატარება, რომელი ღონისძიებების ჩატარებაზეც განაცხადი არის მიღებული. ჩვენ შევიტანეთ განაცხადი, სადაც აღნიშნულია, რომ იმ დროის შუალედში ქართული მარში აპირებს მანიფესტაციის მჯდომარე აქციის გამართვას რუსთაველის გამზირზე და სხვა ცენტრალურ მაგისტრალებზე და მოუწოდეთ მერიას და მოუთხოვეთ მერიას და ხელისუფლებას, რომ უზრუნველყონ ჩვენი აქციის ჩატარების ტექნიკური მხარეები და სამართალდამცავებმა რა თქმა უნდა სიმშვიდე. რა თქმა უნდა, ჩვენ გვექნება დაკავებული რუსთაველის გამზირი. ჩვენ გვექნება დაკავებული რუსთაველის გამზირი, მე დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ უკვე მაქვს რამოდენიმე ათეული ათასობით ადამიანის გამოხმაურება საქართველოსდან და სხვა შორის საქართველოს ფარგლებს გარედან ემიგრანტები, თუ კი ეს მამათმავლური ორგანიზაციები ხელისუფლების და ხელისუფლების მიერ ნაყიდი ბოკერიას ევროპული საქართველოს მიერ ანგაჟირებული ძალები მოახდენენ პროვოცირებას და ისინი დაიწყებენ ეგრეთ წოდებული ღირსების გეი მარშის ჩატარებას, ჩვენ გვექნება დაკავებული რუსთაველის გამზირი და ჩვენ არ მივცემთ საშუალებას მშვიდობიანად გვიდგებით. ეხლა თუ წამულენ და თუ გადავლას მოინდომენ ჩვენზე, ну მაშინ ალბათ შესაბამისი პასუხიც იქნება. თავიდან თქვით, რომ ცენტრალური ადგილებია და ანუ მხოლოდ რუსთაველის ქუჩი, მაგრამ რუსთაველის არა, ყველა ცენტრალური გამზირი ეს არის აღმაშენებლის გამზირი, ეს არის ჭავჭავაძის გამზირი, ეს არის ალექსანდრე ყაზბეგის გამზირი საბურთალოზე, ეს არის რუსთაველის გამზირი, ეს არის ძველი თბილისის მიმდებარე ტერიტორია. აბსოლუტურად ყველგან აქ თუ კი ისინი მოინდომებენ
რომ ჩატარდეს ეგრეთ წოდებული გეი აღლუმი, მაშინ არა მარტო ქართული მარში, არამედ ქართული მარშთან ერთად სხვა ორგანიზაციებიც დაიკავებენ იმ ქუჩებს, სადაც მათ ეკნებათ ეს განზრახვა, მაგრამ ეს დაკავება იქნება აბსოლუტურად მშვიდობიანი კანონიერი, ჩვენ თიც არ დავაკარებთ არავის, თმისღერი არ ჩამოვარდება არავის, ერთი ბილწი სიტყვაც კი არ იქნება მათ იმისავრ ეხლა და თუ კი წამოვლენ ახლა ისინი და თუ კი ისინი ძალადობას მოინდომებენ ჩვენზე, ეხლა ქათმებს არ დავარჩაგრინებ თავს. მათ ისინი აქციას არ გამართავენ, ქუჩები არ ეთიკება, ხო? ნუ გააჩნია მანამდე რა პოლიტიკური პროცესები წავა და რა პოლიტიკური პროცესები იქნება, მაგრამ მე შემიძლია ღიად განგიცხადოთ, რომ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ჩვენ ეს აქციები და ეს განაცხადი შევიტანეთ იმის გამო, რომ იგეგმებოდა აი ამ სიბილწის ზეობის და ზეიმი, რომელსაც მათ დაარქვეს ეგრეთ წოდებული გეი მარში. ახლა რა გაქვთ ინფორმაცია, იქნებ მათაც მიმართეს მერიას ანალოგიური განცხადები. კანონმდებლობით ვინც პირველი მიმართავს მერიას, მისი არის ეს ისა. კი ბატონო. პირველები ვართ, ეს ისინი ელოდებოდნენ, იცით რა არის საქმე? ისინი ელოდებოდნენ, რომ ჩვენ რაღაც ძალადობრივ გზაზე წავიდოდით, იქ რაღაცა შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართეს კიდევაც, რაღაც ჩემი დაპატიმრების მოთხოვნით და რაღაც სისულელეებით, მაგრამ კოვზი ნაცარს ჩაუვარდათ, ჩვენ აბსოლუტურად სამართლებრივად ქართული კანონმდებლობის დაცვით მიუდექით ამ საკითხს და მოდით ეხა პირდაპირ ვთქვათ და მე ამას ახლა არ დავმალავ, ჩვენ ეხა აი ამ შემთხვევაში ვართ ერთგვარი ფარი და შემაკავებელი ფაქტორი მოსახლეობასა და ამ ჯგუფებს შორის, რომლებიც ჯგუფებიც აკეთებენ პროვოკაციას. თქვენ თუ გახსოვთ ეგრეთ წოდებული ბასიანის აქცია, მაშინ ქართულ მარშს დაბრალდა თითქოს და ამ ბასიანის აქციის დარბევა უნდა პარლამენტთან. რეალურად ჩვენ ვიდექით შუაში და ხალხი არ მიუშვით ამ აქციასთან, რადგანაც იქ იქნებოდა სერიოზული პრობლემები და შეხლა შემოხლა. ეხლა თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, რომ რუსთაველის გამზირზე კოლგოტკიანი კაცები, ვარდისფერ ფერებში შეღებილები, პომადებით და ცეკვით და კოცნით და მტლაშამტლუშით რომ გაივლიან, იქ რა შეიძლება მოხდეს. ეს ყველამ უნდა გაიგოს ერთი რამ, რომ ეს არის საქართველო, ეს არის კავკასია, ეს არის განსხვავებული ზნეობის, განსხვავებული მორალის და უძველესი ტრადიციების მქონე ქვეყანა, სადაც ესეთი რამ არასოდეს არ მოხდება. მე მივიღე სერბებისგან, ჩვენი სერბი ნაციონალისტებისგან, ჩვენი სერბი მეგობრებისგან წერილი, სადაც ისინი ამიწერენ 8 წლის განმავლობაში თუ როგორ ებრძოდნენ ისინი გეი აღლუმის ჩატარებას სერბეთში, კერძოდ ბელგრადში, მაგრამ ბოლოს ისინი დამარცხდნენ ამ ბრძოლაში და მათ პირდაპირ მომწერეს, რომ იქნება უძველესი ქრისტიანული კულტურის და უძველესი ქრისტიანული მორალის მქონე საქართველო გახდეს ის უკანასკნელი ბასტიონი, რომელ ბასტიონსაც შემოელიწებიან ეს ბილწი და ეს გარყვნილი ძალები, რომელი ძალებიც ყველგან ახერხებენ აღნიშნული ღონისძიებების ჩატარებას. დიახ, მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, მე მჯერავს ქართველი ერის განსაკუთრებულობის, მე მჯერავს საქართველოს განსაკუთრებულობის და მე მჯერავს იმისი, რომ საქართველო ნამდვილად არის უკანასკნელი ბასტიონი, მორალური ბასტიონი იმისა, რომ ეს სიბილწე არ მოედება მთელ მსოფლიოს და შესაძლოა, რომ შემოbrunება ზნეობისკენ და მორალისკენ მთელ მსოფლიოში საქართველოსთან დაიწყოს. მე ნამდვილად ჰაერზე ნათქვამი სიტყვები არ მგონია, რომ ეს ქვეყანა არის ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა და ღვთისმშობლის მიერ კურთხეული ქვეყანა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის სინამდვილე, მე მჯერავს ამისი და მე ვფიქრობ, რომ ღვთისმშობელი იქნება ჩვენი შემწე აი ამ საქმეში.